BMG რეჟისორის მარი გულბანის სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმის სანამ მამა დაბრუნდება პრემიერა ბრიტანეთში მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდ დოკუმენტურ შეფილდის კინოფესტივალზე შედგება. 9 ივნის კახაბენდუგიძის საუნივერსიტეტო კამპუსში Art Weekend 2018 გაიმართება, რომლის ფარგლებში ლიტერატურაზე, კინემატოგრაფიასა და ფოტოგრაფიაზე ლექციათა ციკლი იქნება წარმოდგენილი. თბილისის მსოფლიო ფორუმს Welcome Challenge-ს უმასპინძლებს დეტალები რამდენიმე წუთში პარასკევის ნარატივით. ნიუ-იორკში ქალთა მიმართ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვის კონვენციის წევრი ქვეყნების მე-20 შეხვედრაზე გამართულ არჩევნებში საქართველოს კანდიდატი დოქტორი ლია ნადარაია 2019-2022 წლების ვადით ქალთა მიმართ დისკრიმინაციის აღმოფხვის კომიტეტის წევრად აირჩიეს. როგორც ინტერპრეს ნიუს საგარეო საქმეთა სამინისტროდან აცნობეს, საქართველოსთან ერთად კომიტეტში არსებულ 12 ვაკანტურ ადგილზე წარდგენილი იყო 16 ქვეყნის კანდიდატი. არჩევნების შედეგად კომიტეტის წევრებად აირჩიეს შემდეგი ქვეყნების მიერ წარდგენილი ექსპერტები: საქართველო, აზერბაიჯანი, ალჟირი, ბულგარეთი, ბურკინა-ფასო, ეგვიპტე, ესპანეთი, იაპონია, მავრიკი, პერუ, საუდის არაბეთი, ტრინიდადი და ტობაგო. ქალთა მიმართ დისკრიმინაციის აღმოფხვის კომიტეტი ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში შესაბამისი კომპეტენციის მქონე 23 დამოუკიდებელი ექსპერტისგან შედგება და ზედამხედველობას უწევს ქალთა მიმართ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვის შესახებ კონვენციის შესრულებას. აღნიშნული კომიტეტი ასევე განიხილავს კონვენციის დებულებების განსახორციელებლად გადადგმული ნაბიჯების თაობაზე კონვენციის წევრი სახელმწიფოების მიერ პერიოდულად წარდგენილ ანგარიშებს. აღსანიშნავია ისიც, რომ დოქტორი ლია ნადარაია ამჟამად არის აღნიშნული კომიტეტის წევრი 2015-2018 წლების პერიოდით. ულოცავთ მორიგ თანამდებობას, ჩვენ აუცილებლად განვიხილავთ მასთან ერთად სწორედ გადასადგმელ და უკვე გადადგმულ ნაბიჯებს. სტუდიის ფარგლებში ახლა დროა აუცილებლად გავიგოთ დღევანდელი სტუმრების ჩამონათვალი და ვნახოთ გადაცემის ანონსი რივო მშვიდობის. პარასკევის ნარატივის სტუმრებთან ერთად ნინო მიქავა ჯანდაცვის ასოციაციის დირექტორი სამედიცინო ტურიზმზე და სხვა აქტუალურ საკითხებზე ნარატივით და ადვოკატი ქეთი ბუაძე ბიზნეს სამართალზე. ეს ქალების ნარატივია გვანცალ აღიძესთან ერთად. რეჟისორის მარი გულბანის სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმის სანამ მამა დაბრუნდება პრემიერა ბრიტანეთში მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე დიდ დოკუმენტურ შეფილდის კინოფესტივალზე შედგება, როგორც უკვე აღნიშნეთ, ინფორმაციას ამის შესახებ ფესტივალის ვებგვერდიდან ვიგებთ. ფილმი საქართველოს კინემატოგრაფიის ეროვნული ცენტრის მიერ სრულ და მოკლე მეტრაჟიანი ფილმების დაფინანსების 2016 წლის კონკურსის გამარჯვებულია. მისი პროდიუსერი თეკლა მაჭავარიანი გახლავთ. ფილმში იმანი და ევა მეგობრები არიან, გოგონები პანკისის ხეობის სოფელ ყვარელწყალში ცხოვრობენ. ქისტი გოგონების მამები 1 წლის წინ საზღვარგარეთ გაემგზავრნენ, მას შემდეგ გოგონებს იშვიათად უკავშირდებიან. მშობლები ამ თემაზე ჩურჩულით საუბრობენ. გოგონებისთვის ერთადერთი თავისუფალი სივრცე კინო გაკვეთილებია, რომელიც პროექტის კინოსკოლაში ფარგლებში მიმდინარეობს. ძალიან მნიშვნელოვანი საქმე, რომელსაც აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს და განვიხილავთ ქალების ნარატივის არეალში. 8-9 ივნის კახაბენდუგიძის საუნივერსიტეტო კამპუსში Art Weekend 2018 გაიმართება, რომლის ფარგლებში ლიტერატურაზე, კინემატოგრაფიასა და ფოტოგრაფიაზე ლექციათა ციკლი იქნება წარმოდგენილი. აგრეთვე შედგება მუსიკალური საღამო Art Weekend თავისუფალი უნივერსიტეტის მართვის სკოლის სტუდენტების პროექტი გახლავთ. Art Weekend-ის წარმომადგენლის თქმით, ივენთის სპიკერების შერჩევისას მათ გაითვალისწინეს როგორც ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები, ისე დამოუკიდებლობის 100 წლის თავი. ორგანიზატორები გვპირდებიან, რომ ყველა სპიკერი მიმოიხილავს ქართულ თემატიკას. აქაც დაველოდებით მოვლენების განვითარებას და შედეგზე აუცილებლად ვისაუბრებთ. თბილისის მსოფლიო ფორუმს Welcome Challenge უმასპინძლებს, როგორც აღნიშნეთ, ფორუმთან დაკავშირებით პრეზენტაცია უკვე გაიმართა, რომელზეც ფორუმის მნიშვნელობა და მონაწილე მხარეები
მხარეების ჩართულობა განიხილეს. მასპინძლობისა და ტურიზმის ინოვაციების ყოველწლიური მსოფლიო ფორუმი Welcome Challenge დარგის საუკეთესო სტარტაპებს, ინდუსტრიის წამყვან ექსპერტებს, მსხვილ საერთაშორისო კორპორაციებსა და ფინანსური კომპანიების წარმომადგენლებს აერთიანებს. ფორუმის მიზანია ინოვაციური სტარტაპების წახალისება და ახალი საინვესტიციო შესაძლებლობების აღმოჩენა. ღონისძიება ჩექინ ჯორჯიას ფარგლებში ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მხარდაჭერით გაიმართება. ფორუმი 23 და 26 ოქტომბრამდე გაგრძელდება. ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემას უკვე ცხადია ოქტომბერშიც. ქართული ინოვაციური პლატფორმა Postred Audio ნიუ-იორკსა და ბერლინში ფილიალების გახსნას აპირებს. კომპანიის დამფუძნებელი ბესო კაჭარავა ამბობს, რომ მათი მთავარი მიზანი ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე შესვლა. ინფორმაციას ნავიგატორი ავრცელებს, პლატფორმაზე ფუნქციური სიახლეების დამატებაც იგეგმება. Postred Audio რამდენიმე წელია ფილმის რეკლამისა და ვიდეო თამაშების ინდუსტრიაში მუშაობს, როგორც ხმის დიზაინის და მუსიკის კომპანია. პროექტები, რომლებზეც კომპანია მუშაობს, დიდ ფესტივალებზე პოულობს აღიარებას, მაგალითად ბერლინალე, სანდენსი, ასევე ენისი და ტრიპკა. და თბილისის მერიის და საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით 7-8 ივნისს თბილისში მეცხრე კავკას ჯაზ ფესტივალი გაიმართება, რომლის მთავარი მიზანი გახლავთ ხელი შეუწყოს სამხრეთ კავკასიაში ჯაზის განვითარებას, შემსრულებლების კულტურულ დიალოგსა და მათ მეგობრულ დაახლოებას, რაც ასევე მათ შემდგომ თანამშრომლობას გულისხმობს. ჯაზ კაფე სინგერი კავკასიური ჯაზის მოყვარულთა თავშეყრის ადგილად 7 ივნისს 20 საათზე იქცევა თბილისის მერიის პროექტის თბილისის ცისქვეშ ფარგლებში აბანოთუბანში დასკვნითი ღონისძიებაც გაიმართება. სცენაზე მსმენელების წინაშე წარსდგებიან შემსრულებლები აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან, საქართველოდან და სომხეთიდან. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, სწორედ ამ ღონისძიებას უკვე მე-9 წელია ვადევნებთ თვალ ყურს. და ქალების ნარატივში მორიგ აქტუალურ საკითხს ვეხმაურებით, რამდენიმე წამში დიალოგის რეჟიმში საინტერესო ამბის თხრობა დაგველოდით. ბარონესა მარგარეტ ჰილდა ტეტჩერი, იგივე რკინის ლედი, გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი და კონსერვატიული პარტიის ლიდერი, მე-20 საუკუნის ყველაზე ხანგრძლივი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი და 2016 წლამდე ამ პოსტზე ერთადერთი ქალბატონი იყო. მეტსახელი რკინის ლედი მის უკომპრომისო პოლიტიკასა და ლიდერობის სტილთან ასოცირდებოდა. მან დანერგა პოლიტიკა, რომელიც ცნობილი გახდა როგორც ტეტჩერიზმი. ტეტჩერი 1925 წლის 13 ოქტომბერს ინგლისის პატარა ქალაქ გრენთემში დაიბადა. მარგარეტ რობერტსი 1930 წლის 3 სექტემბერს ზოგად საგანმანათლებლო სკოლაში შეიყვანეს. 1941 წლისთვის ის ნოტინჰემის უნივერსიტეტსა და ლონდონის უნივერსიტეტის ბედფორდ კოლეჯში სწავლობდა. მოგვიანებით კი მიზანს მიაღწია და სამერველი სტუდენტიც გახდა. მარგარეტ რობერტსი ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდიდან ჩაება პოლიტიკურ საქმიანობაში და ოქსფორდის უნივერსიტეტის კონსერვატორთა ასოციაციის წევრიც გახდა. მალე ის ასოციაციის პრეზიდენტად აირჩიეს. ეს მის ცხოვრებაში ერთ-ერთი პირველი დიდი წარმატება იყო. 1947 წელს მარგარეტს მეორე კლასის მეცნიერებათა ბაკალავრის ხარისხი მიენიჭა, რის შემდეგაც დაიწყო მისი პოლიტიკური საქმიანობა. 1974 წელს ჩაეყარა საფუძველი ახალი კონსერვატორების კონცეფციას, რომლის ლიდერიც მარგარეტ ტეტჩერი გახდა. 1979 წელს ტეტჩერი პრემიერ-მინისტრი გახდა. 1983-87 წლებში აირჩიეს მეორე ვადით. სწორედ ამ პერიოდში ტეტჩერი საქართველოს ეწვია და იმდროინდელ მაღალ ჩინოსნებს შეხვდა. ამავე წლის არჩევნებზე ტეტჩერი მესამე ვადით აირჩიეს. რკინის ლედი ასე ეწოდება ბრიტანულ-ფრანგულ ბიოგრაფიულ დრამას, რომლის პრემიერაც 2011 წლის 30 დეკემბერს შედგა. ტეტჩერის როლს მსახიობი მერილ სტრიპი ასრულებს. რკინის ლედი 2013 წლის 8 აპრილს 87 წლის ასაკში გარდაიცვალა. დიდი ბრიტანეთის ახალ და უახლეს ისტორიაში სამი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი არ ყოფილა. ამ მხრივ მარგარეტ ტეტჩერმა კიდევ ერთი რეკორდი მოხსნა. სადვართ სამედიცინო რუკაზე და რა როლი აქვს ქვეყნისთვის სამედიცინო ტურიზმის ინფრასტრუქტურის განვითარება, სექტორის წახალისება, საერთაშორისო აკრედიტაციის მისაღებად და რიგი საკითხები ჯანდაცვის ასოციაციის დირექტორთან ნინო მიქავასთან ერთად ნარატივით. ნინო, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და გადაცემის სერიალში. გაერთიანებისთვის ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება და არწმუნებული ვარ, ძალიან ხშირად ვიქნებით დიალოგის რეჟიმში წარმოდგენილი სწორედ ქალების ნარატივის სერიალში. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო საკითხი წამოწიეთ, რითიც დავინტერესდით და ძალიან გვინდა რომ გაუზიაროთ მაყურებელს. სამედიცინო ტურიზმი და ასევე ჯანმრთელობის ტურიზმი, სხვადასხვა მიმართულება, რომელიც ორივე პრინციპში ჯაჭვური რეაქციით უკავშირდება ერთმანეთს და სწორედ ქვეყნის წარმატებაზეა ორიენტირებული. თქვენი დისერტაციის მთავარი თემა. სად ვართ ჯერ პირველ რიგში სამედიცინო ტურიზმის კუთხით?
პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ ამ თემით დაინტერესდით. სწორად აღნიშნეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის, ზოგადად თელ მსოფლიოში ძალიან აქტუალური თემა არის და უკვე საქართველოშიც და ხშირად ექსპერტები კალიფორნიის ოქროსიებს ხელებას ადარებენ ამ პროცესს, იმდენად თქვა სწრაფად მზარდი არის ეს სამედიცინო ტურიზმის ინდუსტრია, საერთაშორისო ბაზარი. მაგალითისთვის 2010 წელს თუ იყო სერვისის მიმწოდებელი ქვეყანა 34 მხოლოდ 2014 წლის დასაწყისში ეს ციფრი იყო 90. ან ძალიან სწრაფი ტემპით იზრდება და ეგრეთ წოდებული დანიშნულების ქვეყნები, ან რომელიც სერვისებს აწვდის, ძალიან სწრაფი ტემპებით აღმოცენდებიან ამ რუკაზე. რაც შეეხება საქართველოს, ანუ საქართველოს სად არის ამ ჩვენ ამ რუკაზე კლინიკები აქტიურობენ პრინციპში სამედიცინო ტურიზმის კლინიკები აქტიურობენ, იმიტომაც ავირჩიე მე ჩემი დისერტაციის თემა და შესაბამისად თქვენც მოგწერეთ რადგან კლინიკები აქტიურობენ, არსებობს პოტენციალი საქართველოში სამედიცინო სერვისები, რომელიც არის ძირითადი თქვა სამედიცინო ტურიზმის ინდუსტრიაში წამყვანი, საქართველოში საკმაოდ განვითარებული არის უკვე იგივე კარდიოქირურგია, კოსმეტიკური ხირურგია, თვალის ხირურგია და ასე შემდეგ. საკმაოდ ვრცელი ჩამონათვალია, ხო? ძლიერი მიმართულებით. ჩამონათვალი არის, დიახ. ანუ თქვენ ახსენეთ ჯანმრთელობის ტურიზმი უფრო ფართეცნება არის და მოიცავს როგორც სამედიცინო ტურიზმს, ასევე გამაჯანსაღებელ ტურიზმს, კურორტებზე მკურნალობას და ასე შემდეგ. ამის რესურსი საქართველოში გვაქვს, რა თქმა უნდა, ვიცით რომ 2000 რეგისტრირებული უნიკალური კურორტი არსებობს საქართველოში და გვახსოვს რომ სამედიცინო ტურიზმი ახალი არ არის, უბრალოდ 21 საუკუნეში ახალი ტრენდი არის, ახალი ტენდენცია არის, ადრე თუ თქვათ განვითარებულ ქვეყნებში ჩადიოდნენ უკეთესი მომსახურების მისაღებად, ეხლა ტრენდი არის რომ განვითარებული ქვეყნებიდან ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებში ჩამოდიან, იგივე თქვათ უფრო იაფი ფასის გამო და ასე შემდეგ. გვახსოვს რომ სამედიცინო ტურიზმი იყო ისიც რომ საბჭოთა კავშირის ბევრი ქვეყნებიდან თქვათ ჩამოდიოდნენ საქართველოს კურორტებზე, ვიცით ახტალა და ახტალას საერთოდ ექსპერტების დასკვნებით ალტერნატივა არ აქვს მსოფლიოში, როგორც ვიცით, უნიკალური არის. სულიყავი, რამდენად უნიკალური გვაქვს სწორედ ეს მიმართულება და გუშინაც იყო განცხადება საპარტნიორო ფონდის, რომ წყალტუბოს ძველ სანატორიუმს ამზადებენ, ეს თქვათ ინვესტორებისთვის, მთელი რიგი სამუშაოები განხორციელდა, რომ დაინტერესონ ინვესტორები იმდენად უნიკალური არის თქვათ სანატორიუმი და უნდა აღდგეს აუცილებლად. თუმცა კიდევ რიგი ღონისძიებებია ჩასატარებელი სახელმწიფოს მხრიდან, თუნდაც პოპულარიზაციის კუთხით და თუნდაც ინფრასტრუქტურის გამართვის კუთხით. დიახ. ანუ ჩვენ შეგვიძლია სხვა ქვეყნების გამოცდილება გავიზიაროთ, ეგრეთ წოდებული best practice-ები, საუკეთესო მეთოდები ვნახოთ. ალბათ ყველაზე კარგი იქნებოდა ჩვენი მეზობელი თურქეთის გამოცდილება შეგვესწავლა უფრო დეტალურად, რადგან ეს თურქეთმა საკმაოდ დიდი სამუშაო გასწია და საკმაოდ კარგ წარმატებას მიაღწია სამედიცინო რუკაზე, ესე ვთქვათ, ათეულის ჩამონათვალში თურქეთიც მოიაზრება უკვე. და ჩვენ შეგვიძლია ეს მაგალითი საქართველოს მოვარგოთ, ყველა ქვეყანას თავისი მაგალითი სჭირდება. ანუ რატომ არის კარგი სამედიცინო ტურიზმი ქვეყნისთვის? თქვენი თავიდან დასაწყისში კითხვა იყო. ეკონომიკაზე, რა თქმა უნდა, ახდენს ძალიან კარგ გავლენას და იწვევს ეკონომიკის განვითარებას. ანუ სამედიცინო ტურიზმის სხვა დარგებთან მიმართებაში უფრო კონკურენტუნარიანი არის და უფრო მომგებიანი, ეს ანუ დადგენილი არის რატომ? იმიტომ რომ პაციენტებს შედარებით უფრო ხანგრძლივად დაყოვნება უწევთ ქვეყანაში სამკურნალოდ როცა ჩადიან, ვიდრე თქვა ტურისტული მოსაზრებით როცა სტუმრობენ და სტატისტიკურად დადგენილი არის, რომ თითქმის არასდროს არ მოგზაურობენ პაციენტები მარტო, ერთი თანხლები პირი მაინც ახლავთ თან. და მით უმეტეს კოსმეტიკური ქირურგიის შემთხვევაში გეგმიური ოპერაციების დროს ათავსებენ მკურნალობას, თქვათ იგივე სხვა ტურისტული ადგილების მონახულებას და დათვალიერებას და ასე მეტი ხარჯვას განაპირობებს ეს ყოველივე ქვეყანა. ცხადია და ეს ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამ მიმართულების განვითარება არაერთხელ ყოფილა ჩვენ თავარი თემაც ჩვენს სატელევიზიო პროექტებში. თქვენ აღნიშნეთ რომ სამედიცინო ტურიზმს ხშირად მიმართავენ სწორედ უცხოელები, ტურისტები, თუმცა ჯანდაცვის ტურიზმს რამდენად ხშირად მიმართავენ და თუ იციან ამის შესახებ, რომ სწორედ ასეთი მდიდარი ქვეყანა გვაქვს ამ მიმართულებით. ალბათ იციან, ანუ ჩვენ საუბრობდით დასაწყისში ეთერამდე, რომ თქვათ რა პოტენციალი აქვს საქართველოს სამიზნე ქვეყნები, ვინ შეიძლება იყოს, ხო? იგივე თქვათ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნები, რომლებიც იცნობენ ჩვენს კურორტებს და თქვათ ძალიან კარგი შესაძლებლობა აქვს საქართველოს, რომ ამიერკავკასიაში გახდეს ეგრეთ წოდებული ჰაბი სამედიცინო ტურიზმის და ზოგადად ჯანმრთელობის ტურიზმის. მაგრამ ამას სჭირდება უფრო გავრცელება ამ ინფორმაციას, ეგრეთ წოდებული პრომოუშენი, აქტიურად სჭირდება და ამაში ძალიან მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოს როლი. თქვენ გაქვთ
გაქვთ სახელმწიფოსთან სწორედ მოლაპარაკებები და აქტიური შეხვედრები? გვაქვს შეხვედრები იგივე ტურიზმის დეპარტამენტთან, ცდილობენ რომ ხარი დაუჭირონ კერძო კლინიკებს ამ პროცესში, თქვათ კურორტები კიდევ ცალკე თემა არის, იქ ინვესტორების მოზიდვა არის საჭირო, თუმცა რაც არსებობს იმ კურორტების ესე ვთქვათ ინფრასტრუქტურულად მიმდინარეობს ცნობიერების გაზრდა მიმდინარეობს ტურიზმის დეპარტამენტის მიერ სხვადასხვა გამოფენებზე და ასე შემდეგ, მაგრამ მე მინდა ხაზი გაუსვა და აქცენტი გავაკეთო, რამდენად მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოს როლი, ან პოლიტიკის დონეზე პოლიტიკა უნდა განისაზღვროს შესაბამისი, რომელიც თქვა წაახალისებს კერძო კლინიკების მიერ ხარისხში ინვესტირებას, ვიცით პრეცედენტები არის, რომ მრავალმა ქვეყანამ ამით მიაღწია წარმატებას, იგივე თქვა ტაილანდის, ინდოეთის მაგალითები არის, როდესაც სახელმწიფო თქვა იგივე საგადასახადო შეღავათებით წაახალისებდა ხარისხის განვითარებას, ეგრეთ წოდებულ JCI აკრედიტაციის მიღებას და ასე შემდეგ. საჭირო არის სტრატეგიის შემუშავება შესაბამისი, მით უმეტეს ვიცით, რომ ტურიზმი ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის, განსაკუთრებით 2016 წლიდან. დიდი ყურადღება ექცევა. ეს უკვე კარგად არის გააზრებული ქვეყანაში. დიახ, და მით უმეტეს სამედიცინო ტურიზმი, როგორც უკვე ვახსენე, არის ხელსაყრელი კიდევ სხვა მიმართულებებთან შედარებით და რა თქმა უნდა განვითარდეს, მაგრამ ამისთვის საჭირო არის სახელმწიფოს სხვადასხვა უწყებების მეტი ინტეგრაცია, ინტეგრირებული, კოორდინირებული მუშაობა, იგივე თურქეთზე ვისაუბრეთ, თურქეთში სწორედ ამან განაპირობა ერთ-ერთი მთავარი წარმატების განმაპირობებელი ეს იყო და თუ გადავხედავთ, თქვათ, მიმოვიხილავთ ლიტერატურას და ასე შემდეგ, ნახავთ, რომ სახელმწიფო სტრატეგიები ყველა ქვეყნის რომელმაც წარმატებას მიაღწია სამედიცინო ტურიზმში იყო მთავარი და გადამწყვეტი. ასე რომ კიდევ უფრო სიღრმისეულად უნდა მიეხედოს ამ მიმართულებას, თქვენ დისერტაციას დაიცავთ და დაახლოებით 1 წლის განმავლობაში ხშირად გვექნება საუბარი, შედეგზეც ალბათ ვისაუბრებთ. პოლიტიკური ნებაც და მეტი აქცენტი ესე და თქვენც მეტი შეხვედრები და კამპანიები ძალიან მნიშვნელოვანია. ცხადია, ჩვენი უნიკალური კურორტებიდან გამომდინარე კიდევ ერთხელ უნდა გაესვას ამას ხაზი, ნამდვილად გვაქვს ამის პოტენციალი და კიდევ უფრო ქვეყნის გამდიდრების და აი ამ მიმართულების გააქტიურების, როდესაც ასეთი ნება არსებობს და აქტივობა. თქვენი პირველი პროფესია რა არის? ნინო, ვიცი რომ საკმაოდ მსუყე გამოცდილება გაქვთ თქვენ ასევე სადაზღვეო ბაზარზეც და სხვადასხვა მიმართულებით, რომელმაც აქამდე მოგიყვანთ უკვე ჯანდაცვის ასოციაციამდე, თუმცა მანამდე იყო მსუყე სამუშაო გამოცდილება. როგორ მოხვედით აქამდე? პროფესიით ვარ ექიმი, დავით ულდიანის სამედიცინო უნივერსიტეტი დავამთავრე, თუმცა შემდეგ უკვე მენეჯმენტის მიმართულებით გავაგრძელე, მაგისტრატურა, იგივე ჯანდაცვის მენეჯმენტში, მაქვს განათლება, მაქვს ზოგად მენეჯმენტში. ამჟამად დოქტორანტურას ვაგრძელებ და უფრო სამეცნიერო მიმართულებისკენ გადმოვერთე. საზოგადოებრივ ჯანდაცვაში თემა არის სწორედ სამედიცინო ტურიზმის პერსპექტივები საქართველოს პერსპექტივები სამედიცინო ტურიზმში. მისი ნათელი მაგალითიც გვაქვს დღეს ნარატივის სერიალში და ძალიან ვახარებს ეს თემა. რაც შეეხება ჯამში მაქვს 8 წლიანი სამუშაო გამოცდილება სადაზღვეო სექტორში, 5 წელი ალდაგიბისიაში ვიყავი სამედიცინო დირექტორი. დიახ, შემდეგ უკვე ირაოში, კლინიკურ სექტორში მაქვს ასევე გამოცდილება, ვიყავი მედისონის ჰოსპიტალ კლინიკების ქსელის გენერალური დირექტორი და ამჟამად ვარ ჯანდაცვის ასოციაციის დირექტორი, რომელიც არის კერძო კლინიკების ასოციაცია. და შემდეგ შეიძლება უკვე საკუთარ ბიზნესზეც ვიფიქროთ ტურისტულზე. მე ვფიქრობ, ანონსის სახით შეგვიძლია სამედიცინო სფეროდან გადავინაცვლოთ ტურიზმში. ბიზნესი აუცილებლად წინ წამოწეული საქართველოს მორგებული თანაც და ის მომგებიანი მიმართულებები, რომელიც ახლა განვიხილეთ. შესაძლებელია, რომ ტურიზმში სიღრმისეულად გადახვიდეთ უკვე არამხოლოდ სამედიცინო ტურიზმის კუთხით. სიმართლე გითხრათ, ამაზე აქტიურად ვფიქრობ, თუმცა რაღაც არ ვიდა ხომ ამაღალი ნათქვამი გამომივიდეს, მაგრამ გულწრფელად ვიტყვი, რომ აი მართლა რომ ჩავუღრმავდი ამ თემას, მართლა გულის ტკივილს იწვევს ჩემში, რომ ამხელა პოტენციალი აქვს ქვეყანას და არ არის თქვათ მიხედილი შესაბამისად. ამ ეტაპზე რაც მაღელვებს არის, რომ მინდა მეტი აქცენტი იყოს მთავრობის მხრიდან, კერძო კლინიკებს დავეხმაროთ და თვითონ კერძო კლინიკებსაც სწორი მიმართულება მივცეთ ზოგადად. ანუ კარგი რაღაც არის ისეთი თქვათ სამედიცინო ტურიზმის ექსპერტების ერთ-ერთ ნაშრომში არის, რომ ანუ როცა ვიწყებთ სამედიცინო ტურიზმს და გვინდა რომ დანიშნულების ქვეყანა გავხდეთ, ხშირად არ ვიცით ის თუ რა არ ვიცით. კარგი ნათქვამია ნამდვილად. იყოს და თქვათ ჭირდებოდეთ კერძო კლინიკას თქვათ მეტი ინფორმაცია, დახმარება იგივე პრომოუშენის თვალსაზრისით და ასეში ხელშეწყობა. მეტი პოპულარიზაცია ჩვენი კურორტების ხარისხში ინვესტირების და ასე შემდეგ. ხარისხი ინფრასტრუქტურა, იგივე ინფრასტრუქტურა, რომელიც ზოგადად ტურიზმისთვისაც საჭირო არის და ჩვენი ქვეყნის პრიორიტეტი არის, იგივე არის ძალიან მნიშვნელოვანი სამედიცინო ტურიზმისთვისაც. თუმცა აქ არის კიდევ ერთი რაც საჭირო არის იაფი ფრენები, ეგრეთ წოდებული, რაც თქვათ ბევრ ქვეყანაში განაპირობებს ტურისტების ჩასვლას. ამ ხრივ ნამდვილად ჭირდებათ კერძო კლინიკებს დახმარება, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ბარიერი არის უცხოელი პაციენტებისთვის ამ ეტაპზე. ბარიერი ბევრია, თუმცა ბარიერების გადალახვა მეტ ინსპირაციას და მოტივაციას გვაძლევს ალბათ. თქვენი სამუშაო გამოცდილების ფონზე, მსუყე სამუშაო გამოცდილების
ფონზე აუცილებლად შემიძლია ვთქვა, რომ ბარიერებით სავსეა ყოველთვის ცხოვრება, ზოგი სასიამოვნო ბარიერია, პოზიტიური, ზოგი რთულად გადალახვადი, მაგრამ მაინც გადალახვადი. ნინო მიქავა, ჯანდაცვის ასოციაციის დირექტორი, სტუმრობდა საინტერესო ნარატივით ქალების ნარატივის სერიალს, რომელსაც კვლავ ველოდებით. სწორედ ამ აქტუალური და ძალიან მნიშვნელოვანი თემით და არა მხოლოდ ამ თემით ჩვენ სტუდიაში და მესაუბრე პარფიუმზე ნარატივის ფარგლებში და გადმომეცი ნიშ პარფიუმერიის სამყაროში ნათქვამი კიდევ ერთი ახალი სიტყვა მამოტივირებელი ფრაზით და ბუმერანგის პრინციპის მოლოდინში არომატეკას ექსპერტ კონსულტანტი ლუკა ბიჭიკაშვილი მორიგ ფუფუნებას გვთავაზობს. ლუკა, მოგესალმებით. დიდი ხანი არ გამოჩენილ ხართ გადაცემის არეალში. მოგესალმები. დიახ, სამწუხაროდ, მაგრამ დაგიბრუნდით, როგორც ხედავთ, მოგესალმები გვანცა პირველ რიგში. დღეს მე მინდა შენ და ჩვენს ერთგულ მაყურებელს გავაცნო 2016 წელს დაარსებული ბრენდი პაღლმა დე პარფამ. ეს ბრენდი სულ რაღაც ერთი თვე რაც შემოვიდა არომატიკაში და ანებიურებს არომატიკას მომხმარებლებს თავის საოცარი სურნელებით. ის იმდენად მარტივია თავის შემადგენლობით და იმდენად მდიდრულ არომატს იძლევა, რომ შეიძლება ითქვას, რომ ამ ბრენდმა ახალი სიტყვაც კი თქვა თავის არომატებით, რადგან ის წარმოგვიდგენს სრულიად მარტივი კომპლექტით შემდგარ ინგრედიენტებით არომატს, რომელიც არის იმდენად უნიკალური, რომ გამოგზაურებთ პარფიუმის ახალ სამყაროში. რამოდენიმე არომატს მე გაგაცნოთ მისი ინგრედიენტებით და ასევე მისი შემადგენლობებით. Woody Perfecto შედგება ორი ინგრედიენტით, რომელიც არის ხის ნოტები და ძირითადად ფლორალის ნოტები. ეს არის კონკრეტულად მამაკაცისთვის განკუთვნილი არომატი, მაგრამ პაღლმა დე პარფუმში ასევე მინდა ვთქვა, რომ არ არის მხოლოდ ქალბატონებისთვის და მამაკაცებისთვის არომატები. ეს ასევე არის წარმოდგენილი unisex კოლექცია, როგორც არის ერთ-ერთი milky mask-ი, ის ნაზად ეკრის თქვენს კანს და ძირითადად გამოყავს მის შინაგან ფერომონების არომატს. ასევე მინდა ხაზი გაუსვარო ვანილის არომატით, ფლავია ვანილა, რომელიც არის წარმოდგენილი ის იმდენად მაღალი ტექნოლოგიებით არის დამუშავებული, რომ აი ეს ტკბილი ნოტები ვანილის კი სასიამოვნოდ არის ეს ნაჩვენები და ასევე გრილი undon de roses ესეთი არომატი, რომელიც საკმაოდ ესეთი საინტერესო გრილი და ვარდის ნოტებით გაჯერებულია, მაგრამ ეს არომატი შეიძლება ითქვას, რომ არის ასევე unisex-ი. სულ ეს ბრენდი წარმოგვიდგენს ამ ეტაპისთვის 8 არომატს, ახლა მე გაგაცანით 4 და დაგიტოვეთ ინტრიგა, რომ მოგბრძანოთ ჩვენთან და აუცილებლად მოსინჯოთ ეს არომატი. ლუკა, როგორც ყოველთვის გვიტოვებს ძალიან პოზიტიური ინტრიგას. იმედია, ლუკა, ამდენი ხნით აღარ დაგტოვებ და ხშირად გაერთიანდები ჩვენი გადაცემის არეალში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან რჩევებს გვაწვდი. ლუკა ბიჭიკაშვილი არომატეკას ექსპერტ კონსულტანტი სტუმრობდა გადაცემის არეალს სწორედ მნიშვნელოვანი ინფორმაციით, მამოტივირებელი ინფორმაციით. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ აქტუალურ საკითხზე ვამახვილებთ ყურადღებას გადაცემის ფარგლებში. დაგველოდეთ. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ვაგრძელებთ ქალების ნარატივს, რა თქმა უნდა, და რუბრიკა, რომელიც ბიზნეს სამართალს უკავშირდება. აქტუალურ თემებს კი თქვენთვის თავს ადვოკატი ქეთი ბუაძე მოუყრის. დღეს თქვენს ყურადღებას მომხმარებელთა უფლებებზე გავამახვილებთ. ერთად ვნახოთ რუბრიკა, რომელიც გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების მხარდაჭერით შედგა. გამარჯობა, ბიზნეს მედია საქართველოს და გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება GIZ-ი წარმოგიდგენთ სამართლებრივ გადაცემას. მე მისი წამყვანი გახლავართ ადვოკატი ქეთევან ბუაძე. ჩვენი მასპინძელი კვლავ სასტუმრო მუზეუმია. დღეს ჩვენი თემა არის სესხი და სესხთან დაკავშირებული სესხებლის, ანუ მომხმარებელთა უფლებების დაცვა. ხოლო ჩვენი სტუმარი გახლავთ ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვისა და ფინანსური განათლების სამსახურის უფროსი ბატონი ლაშა გზირიშვილი. დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისათვის. მადლობთ მოწვევისთვის. თუ შეიძლება რომ ტელემაყურებელს განუმარტოთ, რატომ გახდა აუცილებელი ზოგადად ასეთი დეპარტამენტის შექმნა და როდიდან აქვს ეროვნულ ბანკს მსგავსი სამსახური?
მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით ეროვნულ ბანკში ვმუშაობთ 2011 წლიდან. ეს არის ის პერიოდი, როდესაც საკმაოდ სწრაფად განვითარდა საბანკო მომსახურებები და სერვისები და ჩვენ შევამჩნიეთ, რომ პროდუქტების კომპლექსურობა და განვითარების დონე ბევრად უსწრებდა წინ მომხმარებელთა ფინანსური განათლების დონეს. შესაბამისად, საჭირო გახდა ისეთი წესების შემუშავება, რომელიც საშუალებას მისცემდა მომხმარებლებს გაეკეთებინათ ინფორმირებული გადაწყვეტილებები. მოკლედ რო განმარტოთ, რას აკეთებს თქვენი დეპარტამენტი, რომ განათლებაც ახსენეთ, ანუ გვაქვს კონკრეტული ღონისძიებები ამ მიმართულებით, ასევე რომ ავამაღლოთ ცნობიერება თუ რა ფორმებით აკეთებთ ამას? პირველ ეტაპზე ჩვენ ძირითადად ფოკუსირებული ვიყავით მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებაზე, რაც გულისხმობს, რომ შევიმუშავეთ სპეციალური წესი, რომელიც ავალდებულებს და კომერციულ ბანკებს გარკვეული ტიპის ინფორმაცია მიეწოდებინათ მომხმარებლებისთვის. ძირითადი პირობები ალბათ ხელშეკრულებები, რაც გულისხმობს საპროცენტო განაკვეთს, ეფექტურ საპროცენტო განაკვეთს, რაც თავის შინაარსით გულისხმობს პროდუქტის ფასს, რომელშიც არის მოცემული გათვალისწინებული ეს პროდუქტი ფაქტიურად. ყველა ასე ვთქვათ დამატებით საკომისიოები თუ პირგასამტეხლოები და შემდეგ ეტაპზე უკვე საჭირო გახდა მომხმარებელთა ფინანსური განათლების დონის მიმართულებითაც მუშაობა, გამომდინარე იქიდან, რომ კი მომხმარებლებს ჰქონდათ ინფორმაცია ამა თუ იმ პროდუქტზე, თუმცა საჭირო იყო ისინი აღგვეჭურვა ისეთი საშუალებებით, რომლითაც შეძლებდნენ ამ ინფორმაციის სათანადოდ გააზრებას და შემდეგ ინფორმირებული გადაწყვეტილების მიღებას. თუმცა ისეთი ინსტიტუტთან, რომელიც ბანკია და რომელიც ძალიან კარგად იცის, რა უფლებები და მოვალეობები გააჩნია მას. ამიტომ ჩვენ უკვე ორი მიმართულებით მუშაობთ, ერთი არის მომხმარებელთა უფლებების დაცვა და მეორე არის მომხმარებელთა ფინანსური განათლების დაცვა. განათლების კუთხით რას აკეთებს ბანკი? განათლების კუთხით სხვადასხვა ღონისძიებები გვაქვს დაგეგმილი. ყველაზე დიდი წინგადადგმული ნაბიჯი, რაც ჩვენ გავაკეთეთ, ეს იყო 2016 წელს გავაკეთეთ გამოკვლევა, რომ შეგვეფასებინა ფინანსური განათლების დონე სახელმწიფოში, საქართველოში. სამწუხაროდ არც თუ ისე სახარბიელო შედეგები მივიღეთ, რისი მოლოდინიც ასე თუ ისე ჰქონდა და აი ამ შედეგებზე დაყრდნობით შევიმუშავეთ ფინანსური განათლების ეროვნული სტრატეგია, სადაც გაიწერა ძირითადი პრინციპები, რა მიმართულებებით უნდა ვიმუშაოთ, რომ მომხმარებლებს ჰქონდეთ სათანადო ფინანსური განათლების დონე და მათ შეძლო ინფორმირებული გადაწყვეტილებების მიღება. კიდევ ერთი ძალიან დიდი ნაბიჯი, რასაც ჩვენ მივაღწიეთ განათლების სამინისტროსთან თანამშრომლობით, არის ის, რომ ფაქტობრივად რამდენიმე კვირის წინ დამტკიცდა ეროვნული სასწავლო გეგმა მე-7 მე-9 კლასებისთვის, სადაც უკვე არის ფინანსური საკითხებიც ჩადებული, მათ შორის ბიუჯეტირება, დაზოგვა და ასე შემდეგ. პროდუქტებიც მათ შორის იგივე სასხი, იგივე განონდება, იგივე. ძირითადი პრინციპები, რაც არის საჭირო, ასე ვთქვათ, არა ფინანსური ორგანიზაციებთან ურთიერთობისას, არამედ ცხოვრებაში გამოსაყენებლად, ფინანსური მიმართულებით და შემდგომ წლებში უკვე სავალდებულო სახით დაიწყება ამის სწავლება სკოლებში, რაც მე ვთვლი, რომ საკმაოდ წინგადადგმული ნაბიჯია. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს სხვა ტიპის პროექტებიც, რომელიც მიმართულია ზუსტად იქით, რომ ხელი შეუწყოთ ფინანსური განათლების დონის ამაღლებას და ამ კუთხით თანამშრომლობთ კერძო სექტორთან, არასამთავრობო სექტორთან და სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებთან. რომ განმარტოთ ძირითადი პირობები სასხის ხელშეკრულების, რას უნდა მიაქციოს მომხმარებელმა ყურადღება, როდესაც ის მიდის გნებავთ ბანკთან თუ მიკროსაფინანსო ორგანიზაციასთან და მას წინუდებენ ხელშეკრულებას, რომელიც მისთვის ფაქტიურად გაუგებარი დოკუმენტია. ხშირ შემთხვევაში. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ სესხი თავის შინაარსით არის მომხმარებლის ვალდებულება. ანუ ის სესხულობს თანხას გარკვეული პირობებით და ძირითადი პირობა არის ის, რომ სხვა პირობების გათვალისწინებით ამ თანხას უკან დააბრუნებს. პირობები არის გაწერილი ხელშეკრულებაში, რომელიც ზოგიერთ შემთხვევაში არის საკმაოდ კომპლექსური ენით შედგენილი, მომხმარებლებს უჭირთ მათი გააზრება, ამიტომ იმ წესით, რომელიც მე ვახსენე, რომელიც 2011 წელს შევიმუშავეთ, ბანკები დავავალდებულეთ, რომ სამომხმარებლო სესხებზე, რომელიც გაიცემოდა ფიზიკური პირებისთვის, ხელშეკრულების პირველ გვერდზე, ეგრეთ წოდებულ თავსართში გამოიტანათ ის ძირითადი პირობები, რომელიც მნიშვნელოვანია მომხმარებლისთვის. ეს არის სესხის პროცენტი, ეფექტური საპროცენტო განაკვეთი, შესაძლო ჯარიმები და პირგასამტეხლოები და სხვადასხვა რისკების შესახებ ინფორმაცია. ფაქტობრივად ეს არის შეგვიძლია ვთქვათ მოკლე შინაარსი ხელშეკრულების ის ძირითადი პირობები, რომელსაც მომხმარებელი უნდა გაეცნოს. აუცილებლად უნდა გაეცნოს. ბუნებრივია, კარგია თუ მომხმარებელი სულ ხელშეკრულებას წაიკითხავს, მათ შორის თუ რაიმე გაუგებარია მისთვის შესაბამის კითხვებსაც დასვამს და ეს წესი ასევე ითვალისწინებდა, რომ ნებისმიერი მომხმარებლისთვის საინტერესო ინფორმაცია ბანკმა უნდა მიაწოდოს მას. თუ მომხმარებელს რაიმე დაინტერესებს დამატებით გარდა იმისა, რაც ვთქვათ არის თავსართში წარმოდგენილი.
მიმახსენდება შრიფტით შემთხვევები, ასე ვთქვათ, ხელშეკრულების შრიფტი, რა შრიფტით უნდა იყოს შედგენილი ეს ხელშეკრულება, იმიტომ რომ იყო დრო, როდესაც ეს იყო ძალიან მცირე შრიფტით დაწერილი და ძალიან ძნელი წასაკითხი იყო. თუმცა ამის შემდგომ ეროვნულმა ბანკმა ეროვნული ბანკის რეგულაციებით ეს შეიცვალა და ახლა ვალდებულება აქვს ბანკებს, რომ კონკრეტული ზომის შრიფტით იხმძღვანებონ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროდუქტების განვითარებასთან ერთად და მას შემდეგ რაც მომხმარებლები მიეჩვენენ ხელშეკრულების წაკითხვას, სამომხმარებლო სესხების ხელშეკრულები მეტნაკლებად სტანდარტიზირებული გახდა, სწორედ აი ამ თავსართების გამო. ჩვენ ძირეული ცვლილებები განვახორციელებთ უკვე გასულ წელს, 2017 წელს, აი ამ წესში. კერძოდ ცვლილებები შეეხებოდა რას? გარდა სამომხმარებლო სესხებისა და გარდა ფიზიკურ პირებზე გაცემული სესხებისა, წესი შეეხო ნებისმიერ ტიპის სესხს, მათ შორის ბიზნეს სესხებსაც, გაიზარდა მაქსიმალური თანხა, რომელი თანხის ფარგლებში დადებულ ხელშეკრულებასაც უნდა კონდეს თავსართი და გარდა ამისა, არა მხოლოდ კომერციულ ბანკებზე, არამედ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზეც გავრცელდა ეს წესი. ამ ფაქტობრივად ჩვენ უფრო მეტი ადამიანი მოვიცავით აი ამ წესით და მათ შორის შევიდა ისეთ ცვლილებებიც, რომელიც შეეხებოდა შრიფტის ზომას და ეხლა რაც ისე მომხმარებლის დასაცავად მომხმარებლის რომ მათთვის უფრო მარტივად აღსაქმელი იყოს ხელშეკრულება, ხელშეკრულების თავსართს უნდა კონდეს თქვა 12-იანი შრიფტი, ხელშეკრულებას უნდა კონდეს 10-იანი შრიფტი და გარდა ამისა იყო კიდევ სხვადასხვა ცვლილებები, როგორც არის მაგალითად სესხის წინსწრებით დაფარვის პირობები, როგორი პირობებით შეიძლება რომ დაიფაროს. აქამდე იყო მაგალითად მაქსიმალური 2%, როდესაც მომხმარებელი წინასწარ ფარავდა კრედიტორს შეეძლო წინსწრებით დაფარვის საკომისიო მაქსიმალურ 2%-ის ოდენობით ჩვენ გავაკეთეთ აი ამ 2%-ის გრადაცია დარჩენილი ვადის მიხედვით და ზოგიერთ შემთხვევაში, მაგალითად 6 თვემდე ხელშეკრულების პირობებში მომხმარებელს შეუძლია უფასოდ დაფაროს სესხი წინსწრებით. და ასევე გავითვალისწინეთ მაგალითად შეტყობინებების წესიც, როდესაც ვადაგადაცილების შემთხვევაში ან ნებისმიერი ვალდებულების გაჩენის შემთხვევაში კომერციული ბანკი იქნება თუ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ვალდებულია რომ დაუყოვნებლივ შეატყობინოს მომხმარებელს აი ამ დავლიანების შესახებ იმისთვის რომ მომხმარებელმა სწრაფად გაიგოს ამის შესახებ და თუ თქვა რაღაც დროებითი ფინანსური პრობლემა აქვს სწრაფად იმოქმედოს. და საინტერესო თემამდე მივედით, რაც არის ჯარიმები და მე მჯერა რომ თქვენ სამსახურში ეს იქნებოდა პრობლემური საკითხი და შეიძლება არის კიდევაც რა პრაქტიკა არსებობს ჯარიმებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ხშირად ჩვენ მოგვისმენია რომ აი ჯარიმა 100-150%-იც კი შეიძლება იყოს ხელშეკრულების ჯამური ღირებულების. ზოგადად ჯარიმა ასე ვთქვათ არის მექანიზმი იმისთვის რომ თუ მომხმარებელი არ ასრულებს თავის ვალდებულებას, მასე მოახდინო გარკვეული ზემოქმედება, რომ ეს ვალდებულება სწრაფად შეასრულოს. ამ შემთხვევაში კანონმდებლობით არ იყო განსაზღვრული დღემდე რაიმე სახის შეზღუდვა ჯარიმებთან დაკავშირებით. პრაქტიკა არის ის, რომ როგორც წესი ბანკების და მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ჯარიმას არიცხავენ ვადაგადაცილებულ თანხას, თუ მაგალითად ყოველთურად მაქვს გარკვეული თანხა შესატანი და ის ვადა არ დავიცავი, შემდგომ უკვე ყოველდღიურად ირიცხება აი ამ ვადაგადაცილებულ თანხაზე გარკვეული სარგებელი, გარკვეული ჯარიმა. ამ კუთხით საკანონმდებლო ცვლილებები განხორციელდა 2017 წლის დასაწყისში, როდესაც შეიზღუდა მაქსიმალური ჯარიმის ოდენობა, რაც არის წლიური 150%. ოღონდ სესხის ძირითადი თანხიდან. ასევე 2017 წლის დასაწყისში განხორციელებული ცვლილებით შეიზღუდა მაქსიმალური საპროცენტო განაკვეთი, ეფექტური საპროცენტო განაკვეთი, რომელიც არ შეიძლება იყოს 100%-ზე მეტი. ანუ ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღევანდელი მდგომარეობით ნებისმიერი გამსესხებელი, ვის თანხას გაასესხებს, იქნება ეს კომერციული ბანკი, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, ლომბარდი თუ ნებისმიერი ტიპის დაწესებულება, არ შეიძლება სესხის პროცენტი განსაზღვროს უფრო მეტით, ვიდრე არის 100% ეფექტური საპროცენტო. ამ შემთხვევაში ეს პირობა ბუნებრივია, წინააღმდეგობაში იქნება კანონთან და იქნება ბათილი. დიახ, სესხის მიზნობრიობაზე რომ გვესაუბროთ და მის ერთ-ერთ კონკრეტულ სახეზე, როგორც არის განვადება. მიზნობრიობა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი არის სასესხო ურთიერთობაში, როდესაც სესხის გამცემი აკონტროლებს, რამდენად მიზნობრივად დაიხარჯა ის თანხა, რომელიც მან გასამსესხებელს, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კონკრეტული მიზნისთვის აღებული თანხა სწორედ ამ მიზანს მოხმარდეს და არ იყოს გამოყენებული სხვა მიზნობრიობით. ეს ასე ვთქვათ არის მომხმარებლის პასუხისმგებლობის საკითხიც და ბუნებრივია, თუ პირობითად სესხს იღებს ადამიანი
გარკვეული ნივთის შესაძენად ის არ უნდა გამოიყენოს სხვა ნივთის შესაძენად ან ყოველდღიური ხარჯების დასაფარად. კონკრეტულად განმადებასაც რაც ეხება ეს არის სწორედაც რომ მიზნობრივი სამომხმარებლო სესხები, ანუ თანხის გაცემა, პრინციპში ტექნიკურად ის არის საწყობილო თანხა კონკრეტული პროდუქტისთვის არის ამსახურებისთვის. ხელში აწვდება, ასე ვთქვათ, კონკრეტული პროდუქტის შესაძენად, პროდუქტის შეძენას აფინანსებს კომერციული ბანკი, ან მაგალითად მიკროსაფინანსო ორგანიზაცია. იქნება ეს ტექნიკის შეძენა, შეიძლება მოგზაურობის ან სხვა სამომხმარებლო საჭიროებების დაფინანსება. დიახ. ჩვენს ტელემაყურებლებს რომ ვუთხრათ, იყო დრო, როდესაც მიკროსაფინანსოები მეტნაკლებად რეგულირებულები იყვნენ, მაგრამ პერიოდის შემდგომ ეს სფეროც ზუსტად ისევე რეგულირდა, როგორც ბანკები. ამ შემთხვევაშიც რომ ვუთხრათ მათ, რა არის მათი დაცულობის სტანდარტი მიკროსაფინანსოებთან მიმართებაში? მიკროსაფინანსო ორგანიზაციების განვითარებასთან ერთადაც ბუნებრივია, რომ საზნამხედველო მიდგომები შეიცვალა, მეტი რეგულირების საშუალება მიეცა ეროვნულ ბანკს, მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებას რაც ეხება, როგორც წეგან აღნიშნე, მომხმარებლებისთვის 200,000 ლარამდე გაფორმებულ ხელშეკრულებებზე ფაქტობრივად ერთნაირი სტანდარტი მოქმედებს როგორც კომერციულ ბანკებთან მიმართებაში, ასევე მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან მიმართებაში. რაც გულისხმობს მათ შორის თავსართის გაფორმებას, პირობების განსაზღვრას, შრიფტის ზომას, შეტყობინებების წესწრებით დაფარვის საკომისიოს და ასე შემდეგ. ეს სტანდარტი არის ფაქტობრივად ერთი და იგივე როგორც მიკროსაფინანსოებისთვის, ასევე კომერციულ ბანკებისთვის. დიახ. და რამოდენიმე შეკითხვა გადაცემის დასასრულს. ერთი ეს არის თქვენ როგორც მომხმარებელთა უფლების დაცვის სამსახურის უფროსი. რამდენად როგორ გონიათ, რა მნიშვნელობის არის იურისტის როლი კონკრეტული მომხმარებლის დაცვისას, იგივე ბანკთან ურთიერთობაში წარმოქმნის დროს, კონკრეტული სესხის, იპოთეკის თუ სხვა საბანკო პროდუქტის ხელშეკრულების გაფორმებისას? ძალიან მნიშვნელოვანია რომ აღვნიშნოთ ერთი ძირითადი პრინციპი. მიუხედავად იმისა, როგორ ტიპის რეგულირებები არ უნდა შეიმუშაოს ეროვნულმა ბანკმა, რავალდებულებები არ უნდა დააკისროს სესხის გამცემებს, გადაწყვეტილებას ნებისმიერ შემთხვევაში ამა თუ იმ პროდუქტის სარგებლობაზე იღებს მომხმარებელი. ანუ ჩვენ ფინანსური განათლების მიმართულებით ზუსტად ამასაც ვუხსნით მომხმარებლებს, რომ გადაწყვეტილება არის მათი მისაღები და პასუხისმგებლობა ნებისმიერ შემთხვევაში ეკისრება მომხმარებელს. ამიტომ ჩვენი მიზანია რომ დავაბალანსოთ ერთი მხრივ სესხის გამცემების ვალდებულებები, მათ მიაწოდონ გარკვეული ტიპის ინფორმაცია მომხმარებლებს, თუმცა მომხმარებელმა უნდა შეძლოს, რომ ეს ინფორმაცია სათანადოდ გაიაზროს და ისე მიიღოს გადაწყვეტილება. ამ შემთხვევაში ბუნებრივია დიდი როლი ენიჭება ფინანსურ განათლებასაც, რომ მომხმარებელმა შეძლოს ამ ინფორმაციის კარგად აღქმა და ამ შემთხვევაში მაგალითად ადვოკატების და იურისტების როლი საკმაოდ დიდია. ბუნებრივია ეს მომსახურება შესაძლოა ფასიანი იყოს, არსებობდეს იურიდიული კომპანიები, რომლებიც ამაში თანხას ასე ვთქვათ იღებენ, თუმცა შეიძლება იყოს უფასო იურიდიული მომსახურებებიც. ჩვენი თავარი მიზანი არის ის, რომ მომხმარებლებს ვასწავლოთ ძირითადი პრინციპები, მათ შორის სასესხო ურთიერთობის და მათ შეძლონ იურისტის გარეშეც ამ პირობების გააზრება. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ნიუანსები, იურიდიული ნიუანსებში გასარკვევად იურისტების ჩართულობა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. და ბოლოს თქვენი სამსახურის აქტუალობით მინდა ისევ რომ დავასრულო, როგორ მოგმართოთ კონკრეტულმა მომხმარებელმა რო უთხრათ ტელემაყურებელს? ჩვენ ეროვნულ ბანკში გვაქვს ცხელი ხაზი, რომელზეც შეუძლია დავიკავშირდეს ნებისმიერ მომხმარებელს, რომელსაც გარკვეული საკითხი აქვს გადასაწყვეტი სხვა ფინანსურ ორგანიზაციებთან. ჩვენი ცხელი ხაზის ნომერი არის 2-406-406. ასევე შეუძლიათ მოგმართონ იმეილით, არის ეროვნული ბანკის ვებგვერდზე განთავსებული ჩვენი გვერდის ლინკიც და ნებისმიერი საკითხი, რომელიც მომხმარებელს აწუხებს, ან აქვს სურვილ დამატებითი ინფორმაცია მიიღოს, შეუძლია მოგმართოს და ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში ვეცდებით, რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ. მათ შორის პრეტენზია, რასთან დაკავშირებითაც ეროვნულ ბანკს ბუნებრივია რეაგირება ექნება, ხომ ასე? რა თქმა უნდა, ჩვენ ვეხმარებით მომხმარებლებს, რომ სხვადასხვა ტიპის პრეტენზიებზე მაქსიმალურად სწრაფად მიიღონ რეაგირება სხვადასხვა სესხის გამცემი ორგანიზაციებისგან. ძალიან დიდი მადლობა ლაშა სტუმრობისთვის. მე შევახსენებ ტელემაყურებელს, რომ ჩვენი თემა გახდათ სესხი და მომხმარებლის უფლებების დაცვა, ხოლო ჩვენი სტუმარი ლაშა გზირიშვილი, მომხმარებელთა უფლებების დაცვისა და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსი. ჩვენ გახდით სასტუმრო მუზეუმში, ხოლო ეს გადაცემა შემოგთავაზეთ ბიზნეს მედია საქართველოს და გერმანიის საერთაშორისო განვითარების საზოგადოებამ. დიდი მადლობა, რომ გვიყურებდით. მომავალ შეხვედრამდე.
მადლობა ქეთი ბუაძეს მნიშვნელოვანი აქცენტებისთვის. ასეთი იყო პარასკევის ნარატივი. შაბათი კვირა გამწურთველი უნდა იყოს ნამდვილად და კიდევ უფრო მეტი ძალა უნდა მოვიკრიბოთ ორშაბათის სამუშაო დღისთვისაც, რომ სწორედ ასეთ შაბათ კვირას გისურვებთ. გემშვიდობებით ორშაბათთან გეძლევებთ.